მერები შეთანხმება ევროკავშირის ინიციატივაა, რომელიც ადგილობრივ და რეგიონულ მთავრობებს ერთი მიზნის ირგვლივ აერთიანებს. გაზარდონ ენერგოეფექტურობა და განახლებადი ენერგიის წყაროების გამოყენება მათ დაქვემდებარებაში მყოფ ტერიტორიებზე. მერების შეთანხმება 2008 წელს ამოქმედდა და შეთანხმების ხელმომწერნი მიზნად ისახავენ 2020 წლისათვის შეამცირონ ნახშირორჟანგის ემისიები მინიმუმ 20%-ით. 2010 წელს მერების შეთანხმებას თბილისი შეუერთდა. 2011 წლის 30 მარტს მერების შეთანხმების ხელმოწერიდან ერთი წლის თავზე ქალაქ თბილისის მერიამ ევროკავშირს წარუდგინა თბილისის მდგრადი ენერგეტიკის სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც 2020 წლისთვის სათბურის გაზების ემისიების შემცირება ნავარაუდებია 24%-ით. ამასთან დოკუმენტში კონკრეტულად იქნა გაწერილი სხვადასხვა სექტორის მიხედვით ის ღონისძიებები, რომელთა განხორციელებაც უზრუნველყოფს აღნიშნული შედეგის მიღწევას.